საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს პოლონეთში ლეხ კაჩინსკის სახელობის პრომეთეს ჯილდო გადასცეს. უმაღლესი რანგის ჯილდოთი მიხეილ სააკაშვილი თავისუფლებისა და რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვეს. ცერემონიალი ვარშავაში სმოლენსკის ტრაგედიის 13 წლისთავისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე გაიმართა. მას მესამე პრეზიდენტის დედა, ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ასევე უკრაინისა და საფრანგეთის დელეგაციები და პოლონეთის ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ღონისძიების ჩატარების ადგილას სიმბოლურად გამოფინეს ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმისის დეტალები, რომელიც მესამე პრეზიდენტის ერთ-ერთი ბრალდების საქმეში დევს. პატიმრობაში მყოფი ექს-პრეზიდენტისთვის განკუთვნილი ჯილდო მის დედას გიული ალასანიას გადაეცა. Mihaili Tsiheshia is miqvebarom gonebas kargavs qoveldghiurad, imitom rom is moqamlulia, jera rom igi Putinis tqvia. Chven miviget mkhardajera Evroparlamentisgan, Holandiisgan, Ukrainisgan da sva kveqnebisgan, magram es ar mushaobs, araferi mushaobs. Chemi shvili da Lekh Kachinski megobrebi iqnen, iseve rogorc chemi rdzali Sandra da Maria Kachinska. Imedovnebes jildo maits imushaobs da daekhmareba mas rom gadarches. ღონისძიებაში მონაწილეობდა ევროპარლამენტარი ანა ფოტიგა, როგორც ევროდეპუტატმა სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ქართველი ხალხი იმსახურებს, რომ მესამე პრეზიდენტი ცოცხალი იყოს. Mihail Saakashvili ახლა საკუთარ ქვეყანაშია დატყვევებული, მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაც მას საქართველოს განვითარებისთვის გააკეთა, რომ დაემარცხებინა კორუფცია. Ის მამაცურად გაუმკლავდა რუსულ ხუთდღიან აგრესიას 2008 წლის აგვისტოში. Მინდა დიდი მადლობა გადავუხადო Mihail Saakashvilis პოლონეთთან მეგობრობისთვის და მინდა დავპირდე, ფიქრობთ, შესაძლებელია მისი სამედიცინო დახმარება პოლონეთში ან სადმე სხვაგან საქართველოს ხელისუფლებაზე ზეწოლის გაზრდით. Მე ვიცი, რომ ბევრი პოლონელი Iaroslav Kaczynskis ჩათვლით, პარლამენტის სპიკერის ჩათვლით, ჩართულები არიან Mihail Saakashvilis მხარდაჭერასა და საქართველოს ხელისუფლებისგან. Ამის მოთხოვნაში ქართველი ხალხი იმსახურებს, რომ მათი მესამე პრეზიდენტი ცოცხალი იყოს. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდა ფრანგი ინტელექტუალი, პოლიტიკური ფილოსოფოსი და მწერალი ბერნარ ანრი ლევიც. Მან თქვა, რომ თუ მიხეილ სააკაშვილს რამე დაემართება ქვეყანა ევროკავშირში ვერ შევადა ხელისუფლების შეცდომების გამო, ევროკავშირში გაწევრიანების შანსი დაიკარგება. Ის ახლა დატყვევებულია, როგორც ბერძენი პრომეთე. ვგრძნობ მის იარებს, როდესაც მის წერილებს ვკითხულობ, იარებს, რომლებიც მას თანდათან კლავს. Მინდა მივმართო და გავაფრთხილო ქართველი ხალხი, ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ იმედი ევროპაში გაწევრიანების. Უნდა იცოდეთ, რომ თუ მიხეილ სააკაშვილს რამე დაემართება, თქვენ ვერ შეხვალთ ევროპაში. Უნდა იცოდეთ, რომ თქვენი დღევანდელი ხელისუფლების შეცდომების გამო ევროკავშირში გაწევრიანების შანსი დაიკარგება. Უნდა იცოდეთ, რომ თუ უარესი მოხდება, ყველაფერი დამთავრდება. Მინდა მივმართო ყველას, ვინც პირდაპირ კავშირ ამასთან პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილს, პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, ოლიგარქ ივანიშვილს, რომელიც ყველამ ვიცით, რომ სინამდვილეში ამ ყველაფრის თავშია. უნდა იცოდეთ, რომ გასაქცევი გზა აღარ დაგრჩებათ. უნდა იცოდეთ, რომ თავისუფალ სამყაროში ევროპასა და ამერიკაში დაგაკავებენ იმის გამო, რაც შეიძლება დაემართოს სააკაშვილს. ისინი, ვინც გარისკავენ და დაუშვებენ მის სიკვდილს, პუტინის თანამზრახველები იქნებიან.